თავდაცვის სამინისტროს მძიმე მემკვიდრეობა ახალი მინისტრი ბიუჯეტში 113 მილიონი ლარის დეფიციტზე საუბრობს. ირაკლი ალასანიას თქმით, არსებული საბიუჯეტო დეფიციტის აღბოფრის საკითხზე მის სამუშაო ჯგუფში უკვე არსებობს მოსაზრებები და ამგერდმებს ის ორშაბათ პრემიერ-მინისტრს რააცნობს. ალასანიას არც ბოლო წლებში განხორციელებული წარმატებული რეფორმები დავიწყებია და არც ტრახით დასრულებული პროექტები. მინისტრი მიზნად ისახავს თავდაცვის სფერო სამომავლო საქმიანობა მთლიანად წარმატებაზე იყოს დაფუძნებული. Პირველ რიგში იმის აღნიშნვა გვინდა, რომ ძალიან ძიმე ფინანსური მემკვიდრეობა გვხვდება, 113 მილიონია გარღვევა და დეფიციტი ჩვენს ბიუჯეტში, მაგრამ მე მაქვს ზუსტი გეგმა, როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა, რომელსაც წარუდგენ პრემიერ-მინისტრ ორშაბათს. რაც შეეხება თავად ადამიანის უფლებების დარღვევებს, ასევე პატივის და ღირსების შემლახვალ საქციელს ჯარში, ეს არ იყო იზოლირებული, ასე ვთქვათ, შემთხვევები. ამას რამდენადაც მემეუნებიან, მასიური ხასიათიც ჰქონდა, ეს აღმოიფხვრება და სწორედ ამიტომაც მე ძალიან მომწონს, რომ შეიქმნას, როგორც თავად სისტემაში იქნება ამაზე უმკაცრესი კონტროლი, იმიტომ რომ ჯარისკაცი არის მთავარი ღირებულება ჩვენი სამინისტროსი. ასევე შეიქმნება, იმედი მაქვს, სამხედრო ომბუდსმენის ინსტიტუტი, რომელიც ასევე დამოუკიდებლად გააკონტროლებს თავდაცვის სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. Mașase Irakli Alasanias, პირველი სამუშაო დღე თავდაცვის მინისტრის რანში და პირველი სამუშაო შეხვედრა სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობასთან. Მთავარი პრიორიტეტი თავდაცვის სფეროს დეპოლიტიზება, მიზანი კი თითოეული ჯარისკაცის უფლებების დაცვა და ქართული არმიის ბრძოლის უნარიან სტრუქტურად ჩამოყალიბება. გარდა ამისა, გამჭვირვალობის მიზნით თავდაცვის უწყებაზე გაძლიერდება სამოქალაქო, ასევე მედია კონტროლი და დაწესდება ძლიერი საპარლამენტო ზედამხედველობა. Და კიდევ ერთი დეტალი, უწყებაში დიდი საკადრო ცვლილებები მოსალოდნელი არაა. Ეს ჰქონდა პირველი სამუშაო შეხვედრა თავდაცვის სამინისტროში. Მე გავიცანი თავდაცვის სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელები, სამხედრო შეიარაღებული ძალების და გენერალური შტაბის წარმომადგენლები. Მე მინდა განვაცხადო, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ შეხვედრით. Მე ძალიან დიდ პატივს ვსვამ ჩვენს ოფიცრებს, შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებს, სარდლებს. Ასევე ძალიან კარგი მიღება მქონდა თვითონ თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო უწყების წარმომადგენლების მხრიდან. Მე გავაცანი თავდაცვის სამინისტროს პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის და ჩვენი მთავრობის ხედვა თავდაცვის განვითარების საკითხებზე. ჩვენ უნდა გვყავდეს მობილური, სწრაფი რეაგირების შესაძლებლობის მქონე არმია, რომელიც პასუხს გასცემს ყველა გამოწვევას, რომელიც ჩვენ რეგიონალური უსაფრთხოებიდან გამომდინარე გვაქვს. ჩვენი მთავარი ღირებულება, როგორც არაერთხელ განმცხადებია, იქნება ჯარისკაცი, მისთვის ყველა შესაძლებლობის და პირობის შექმნა, რომ მან დაიცვას თავისი ქვეყანა.